Ახალგაზრდული ინიციატივა მომავალი საქართველოსთვის ბულვარის ადმინისტრაციას უყურადღებობაში ადანაშაულებს. ლაშა ადამი აღნიშნავს, რომ უწყება ძველი ბულვარისაგან განსხვავებით ახალი ბულვარის განვითარებასა და ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაზე არზრუნავს. მისი ინფორმაციით ასობით 1000 ლარიდან, რომელიც მიმდინარე წელს ადმინისტრაციამ ბათუმის ბულვარის მოვლა შენახვისთვის დახარჯა, ახალ ბულვარს არც ერთი თეთრი არ მოხმარებია. ლაშა ადამია პროცესში აჭარის მთავრობასაც ადანაშაულებს. საპირისპიროსაც ხადებენ ბულვარის ადმინისტრაციაში. გიორგი Ირაკიშვილი იმ ღონისძიებებზე საუბრობს, რომელიც მიმდინარე წელს ახალი ბულვარის ტერიტორიაზე განხორციელდა. Სამწუხაროდ, როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის, ასევე ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელობის მიერ გამოჩენილია უგულვებელყოფა ბულვარის, ახალი ბულვარის მიმართ, რაც გამოიხატება იმაში, რომ აბსოლუტურად მოუწესრიგებელი და გავერანებულია. მე მინდა მიმართო მათრო პოლიტიკური ინტერესების და ინტრიგების გამო, მარტო კერძო მოსაზრებების გამო არ უნდა მივატოვოთ ეს ინფრასტრუქტურა. უკვე ორი წელია არანაირი სამუშაოები არ ჩატარებულა ამ ყველაფრის გასალამაზებლად. Მინდა აღნიშნო ისიც, რომ ძველი ბულვარის, უბრალოდ ბათუმის ბულვარის ადმინისტრაციამ ძველი ბულვარის ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციისთვის მარტო 2014 წელს დახარჯა 2 მილიონ ლარამდე. ავლას, რომელიც არის ფილებს შორის ამოსული, გავიმეორებ, რომ ეს არის ესპანური პროექტით გაკეთებული, რომელიც შესრულდა 2010 წელს ვარსდები. სხვა განაჩენზე მოგახსენეთ, რომ დაახლოებით 200,000 ლარი დაიხარჯა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. მოგახსენებათ, რომ წყლის პრობლემა იყო ახალ ბულვარში და 4 არტეზიული ჩადავამატეთ. შეიცვალა ძველი მოაჯირები გადასასვლელ ხიდებზე ახალი მოაჯირებით. ასევე დავამატებთ სავარჯიშო ტრენაჟორებს და სათამაშოებს ბავშვებისათვის.